ამჯერ არგუმენტი არ არის ისეთი დამაჯერებელი, როგორც ეს ერთი შეხედვით ჩანს. დაიგეთ ნამდვილი არგუმენტების წონა. Argumentebi, Tiasi Cinaustan, Hovul Sahamus, Maestruze. Sahamus și Dobisa. Legus Potlis, roli cartul politică și rogocans actualul de popular roli. Eram de nimeni listin, albat ma urbo saxos, am roli smorgeba, sertmanet, ma și heli suplebist, arm madgele, piabra lepnet. Treski cartul i partii, politicuri divani, am termis politicuri realismi marti reneps. Zmebo, ați hadep se rozigit marișulit, cu enu cot, cu eni sahma și asrulet, es regimi gașiș, le dăm să-ți ghida tulilebebi, legus Potlad nu dau gebit, am șișuel regim, mepe șișuelia, mepe unde ți-au ide za cartul i halchia, am zgagatips. Politicuri ruianic, ger bolom de arariarepsum sahma. Da strule bulia mi-u credea atunci, dar am chelit suplimentar un bol comentare bine gavom din reșeizile, baiet cos mola pare că bici bedebi, iar tisha care de opoziție s-a dăm scoria. Am avut rus acție bici maratoni grizel de bacartuli partia sa xahu creba sa strebza sa protesto gavom slab strama isi danit scops. Tavat sa xahu creba sa da strebza sa ajo de cuane baiet sa debat o tema magram tris gada tema si gavar cot. Ras elo de ba politicuri ruiani dar rau cot cașis le bul mepes. Sa po corguende coba dau itașuli ertmanțis piris pir mevar tiesi cine avut conu corept argumente psa dat scans cu bulia zis pone adamiane bici sa cutar argumente psi caver. Așa se tocmai nu corect argument. Ebze, ce veni studii, stumbre, biarian, politicuri, ruianist, dar omad geneli, halchis partii, lideri, batonico, badauta, șuli, cartuli partii, sertii, lideri, sopohor, guani, savam, și dobise, zalianti, timatul, pa, imusi, sunt obțandi, da, ica, ciun, scadat, sema și monaci, leobas, res, sekmot, sa interesu, gan, scadat, bebișe, boctaua, za, cartuma partiam, ciun, stilul, batonico, barom, halchis, plebis, aromad geneli, bidavi, holi, otimazerum, sau, brodman, mat, politicuri, ruianist, da, halchis, plebașorist, armobolert, cu ar, sept, cu at, debat, zerumalit, am studiat și vert, că magram să jurăm comentarii și că ați tebă, magram că le suplebe, ce jurăm, tau si ca web, sam temaze, mi-i gos munățile, bagate seme și sam înghirut cartul partia, bagate psa, mă uțin interesul, gan, scade, vezi, domnul Digi, ca s-a fost gandavit, ca s-au baric, ne-am gandit din retres, politic urmam divan mai rău, sikit, mai rău, sam mă uțin interesul, mi-i nișne bagate tarom, am uțurul, e se rog, tkvat, funcția politicului ruian, sunt romul, ți-ar gura, gași, șua, heli supleba, mi si șișule, si șișule, da, guana, ha, ima și rom, mas arșe se vzala, ai mocmedos da atarmos molaparakeba tundats datpobaze tsavides da amitom saciro sva mekanizmebis amokvedeba rogorc sorat khutebi es chinars iqo chatebuli erosikits marishulit gatskhadebashi sofo mokisamebit madloba imisvis rom momitsviet ese pirdapir tkvat rom chven ara gvak eseti ambitsie da ar miutitebt kholme sva politikur liderebs amotsures to ara mat politikuri funktsia am chven politikuri funktsia ara ese ro tkvat modits is funktsia kho anu am konkretul shemtkhovashi saobaria sorat imze rom is risets chven tavidan ver gjero da anu razat chven absolut dartsmnebul viqavit imash ro ama shedegi ar moqveboda anu shedegze ro saobrob chven migvachnia shedega chavtvildit saarchevno garemos gaumjobesebas da ara ragats konkretuli tsvlebis konkretul kanonshi shetanas es ar ikneboda sakmalisi saarchevno garemos gaumjobesebat ro migveqoda chagvetvala da zogadet aseti shedegis molodin namlot ar khonda magra miuxedevot imisa migvachda ro es sakmes khol tsaadgeba tu kide vertkhel damatebiti argumenti ikneboda imisatvis tunda საერთაშორისო ისო საზოგადოების დასანახად, რომ ეს ხელისუფლება არ არის არანაირი დამთმობაზე წამსვლელი, ეს არის ავტოკრატული რეჟიმი, რომელიც არც და ეს არის ავტოკრატული რეჟიმების თვისება, ისინი არ ფსართმობენ. Da, realurat, da, sorry, amazia sau barirum, im am de am hnis, gamalubași, șecnili moludine, bi am fost gamalubași, mdinare, mula pare că bebi, da, sam dam taurda ușe de got, mi-a rog, talien atelier, heli supleba, ara ne erdat mă bazear zava, da, hvalam, ide vert hl, da, ina harum, mes aset sare, heli supleba, armidis, ara ne erdat mă bazear. Realur dat mă bazear zguli, cum prea cum am dat. Deci, costă ora, ce am hrădat, am zis ganț hadeba, da, mem goni, am și se tira, da, extraordinar, nu pot să-l iau. Mașina este gavică, politicul este gavică, arma de gălizgan, rogor migas, matis gans hadeba. Apireptura, legus potul este roli și asul. Apireptura, ce urat copeli, copeli, homitomete. Ce urat copara și cu ai. Intermisiune, mă zmei, vihmare. Nu, profesor, te rog, schiți parașul meu, vihmare, și am tec mega, mi-am urechat cu întâi, am știut. Imitam rom, de ძალიან კარგად მახსოვს, არსებობდა შეთანხმება ქართულ პარტიასა და რვიან შორის ურთიერ თავდაუსხმელობის თაობაზე, რომელიც სამწუხაროდ დაირღვა. Და არაერთხელ. Ну, ეს შემდეგი მორიგი შემთხვევა, მოდით ამაზე არ შევჩერდეთ, უბრალოდ მე უნდა მივთითო ბატონ ეროსის შიდა ლოგიკურ წინააღმდეგობაზე მისი განცხადებებისა. Თუ ჩვენ გავაშიშვლეთ ხელისუფლება ლეგვის ფოთოლი როგორ ვარ. ხელისუფლება თუ შიშველია, ლეგვის ფოთოლი შიშველეს ფარავს. ან ერთი გამოთქმა უნდა ვიხმაროთ
მეორეთ ან მეორე. ეხლა რაც შეეხება საკითხის არსებით, ჯერ სანამ ასე ვთქვათ, მივიღებთ ან არ მივიღებთ, სინამდვილეს მაინტერესებს რაზე გვეპატიჟებიან, იმიტომ რომ ქართულ პარტიამდე ჯერ სახალხო კრებამ დაგვეპატიჟა 21 მაისს. ვერ გავიგეთ რაზე. Შოთაშორის რაზე გვეპატიჟებენო, ქართულმა პარტიამაც განაცხადა ვერ გავიგეთო და ეხლა მაინტერესებს 9 მაისს რა ხდება და გვეპატიჟებენ. კი ბატონო, ვიდრე იმას გავარკვევთ რაზე გვეპატიჟებათ 9 მაისს ქართული პარტია, თქვენ აცხადებთ, რომ ლეგვის ფოტოდან დაკავშირებით რაღაც გაურკვევლობა არსებობს. ლეგვის ფოტოლი, ანუ თქვენ გააშიშვლეთ ხელისუფლებას და შემდეგ მოლაპარაკებებით თუ კი ამ პროცესს გააგრძელებს პოლიტიკური რვიანი, ის სწორედ ეს იქნება სწორედ ლეგვის ფოტოლი და მის შიშვლას დამალავთ, ბატონო. უკაცრავად, თუ ეს პროცესი აშიშვლებს ხელისუფლებას процессис გაგძელება კიდევ უფრო მეტად გააშიშვლებს. ამის შეიძლება აღარ შეიძლება შემდეგ უკვე გაშიშვლებს. რა შეიძლება მას მერე მოგახსენებთ, როდესაც მოვისმენ რა ხდება 9. გასაგებია, სოფო, აი ამაზე ვსაუბრობდით ჩვენ ერთგვარი თავდასხმა, რომელიც ამ შემთხვევაში დღეს იყო გაჟღერებული ეროსკი წმარიშვილის მხრიდან. ხო, თითე თავდასხმა და ეს ისეთ რამე თანახმად პაქტი ხო თავდასხმების შესახებ. ჩვენ ვართ პოლიტიკურ პროცესში და ჩვენ რა თქმა უნდა გვაქვს უფლება გავაკეთოთ ჩვენი შეფასებები და ვილაპარაკოთ იმ ხედვებზე, რა ხედვები ჩვენ გაგვაჩნია და ფიქრობთ როგორ უნდა მართოს პოლიტიკური პროცესი. რაც შეიძლება სიშიშვლეს სწორედ ეს არის, ანუ თქვენ ამბობთ რომ გააგრძელებთ პროცესს გაშიშვლების, მაგრამ ჩვენ სხვა დღის წესი გვაქვს, ჩვენ ჩემთვის პირადად ძალიან ნათელია და დამატებითი არგუმენტები არ არის საჭირო იმისათვის რომ დავინახო არის თუ არა ეს ხელისუფლება წამსვლელი დათმობებზე. არც ერთი აპარატული გაშიშვლების პროცესი გრძელდება თუ ეხლა უნდა გადავიდეს იმ ეტაპზე რომ ეს ყველაფერი პრობლემების რეალურად გადაწყვეტის გზა ეძებონ პოლიტიკურმა პარტიებმა. არა, მე უბრალოდ უპასუხე ბატონ კობას, რომ ასქვა რომ ჩვენ გავაგრძელებთ გაშიშვლების პროცესს და ჩვენი მხრიდან ეს მოწოდება არის რომ მოდით ეს ყოველთვის ნათელია, ძალიან კარგია რომ გავაშიშვლეთ, კიდევ ერთხელ დავანახეთ იმას და თქვენ ძალიან კარგად გახსოვთ, საკუთარ თავზე გამოსადეთ ეს და იცით ვინ ყავს ხელისუფლებაში. ამიტომ მოკლედ კარგით, კიდევ ერთხელ იყო საჭირო, საჭირო იყო საერთაშორისო ორგანიზაციებისთვის კიდევ ერთხელ დაგვენახები და ვინ ყავს ხელისუფლებაში. მაგრამ ის რომ ეს ხელისუფლება ნები წამსვლელი არ არის, ასე კადაფსაც ეძახდა საერთაშორისო საზოგადოება მიმართავდა რომ წახვიდე, მაგრამ ახლა ნატოს ჯარები ჩაერთო, მაგრამ ეს ადამიანი არაფერს წასვლას, ხო? ხომ ამაზე საუბარი. ანუ ეს არის ავტოკრატიული რეჟიმების ჩვეულება, რომ ისინი ნებით არ მიდიან და ბოლო წუთამდე იბრძოლებენ რომ შეინარჩუნონ თავი ხელისუფლება. იმიტომ რომ იციან რომ მათთვის ხელისუფლების დაკარგვა ნიშნავს პრაქტიკულად პასუხისგებაში მიცემას. ამიტომ როგორ ვთქვათ, ილუზიაში ვერ ვიქნები ნამდვილად და არამაქ არანაირი ილუზია, ჩვენ არა გვაქვს ილუზიაშია, სოფოსები. ესე ჩვენ არ გვითქვამს ასეთი რამე, ანუ ჩვენ ვამბობთ რომ თუ ამის შემდეგ კიდევ გაგრძელდება მოლაპარაკებების ან კიდევ გაშიშვლების პროცესი, მე ვფიქრობ საკმარისია ის გაშიშვლე, რაც დავინახეთ. ეხლა მთავარია, სწორედ იმიტომ რომ კიდევ არ გავაჭიანუროთ ეს პროცესი, სწორედ ამაზეა საუბარი, ჩვენ თვითონვე არ მივაფაროთ მას გაშიშვლებულ ნაწილებზე რაღაცა ნაჭერი. ანუ ამაზე იყოს საუბარი, რომ მოდით ის რაც უკვე გვაქვს, ის რაც ნათელია, მოდით ახლა დავეხმარებით იმაში, რომ მათ თქვა რომ არა, ჩვენ კიდევ ვცდილობთ აი რაღაცა ინდივიდუალურ პროცესში, ეს საერთოდ საოცრება, რას ნიშნავს ეს? კი ბატონო, ახსენო, შენ ცოტა უფრო კორექტულად ხსნი ამას პოპულარულ, მაგრამ როგორც ჩანს, როგორც პოლიტიკურად ცოტა იწყინა ეს ლეგვის ფოთლის შედარება. როგორ გითხრათ ახლა, მაშინ თან გავაგრძელებ იმაზე რა გეგმები გვაქვს ჩვენ და რა არის ჩვენი მიზანი? ვილაპარაკოთ ამაზე. არა, არ ვაგდებ. გეგმებზე ვისაუბროთ. კი, არა, ვილაპარაკოთ გეგმებზე. მომარებაში ზოგადად მიმაჩნია პოლიტიკა ეს არ არის თამაში და ზოგადად მიმეჩნია რომ დღეს საქართველოში ოპოზიციაში ყოფნა ნამდვილად არ არის ადვილი და ძალიან კარგად მესმის რომ ეს არის ძალიან ძიმე ბრძოლა უკაცრავად და ანუ რა ვქნა მე ამის ჯერა და მე ვფიქრობ რომ თქვენ დარწმუნებული ხართ იმაში რომ მოლაპარაკებით შეუძლებელია ამ ხელისუფლების ხელისუფლებიდან გასვლა. სწორად მოგახსენებთ ჩემ პოზიციას, ოღონდ რომ მოვისმენ 9 მაისს რა ხდება. კი, ამ კი არა, აუცილებლად გეტყვით ამას. ერთი საუბრობ ამ თემაზე. რა შემდგომარეობს უხერხულ მდგომარეობაში ჩაგდება სოფოსი ამ შემთხვევაში ბატონო? ამაზე საუბარი კიდევ უფრო უხერხულობას იწვევს. ამიტომ გადავიდეთ რა ხდება 9-ში. რა იწვევს უხერხულობას ამ შემთხვევაში? ჩამოაყალიბა ხოლმე ლაპარაკობთ რა ბატონო. ძალიან ნებისმიერ კითხვაზე გიპასუხებთ. ნებისმიერ კითხვაზე. მე შეკითხვა დაგისვით 9-ში. ხოლმე გიპასუხებთ. გავაგრძელებ ამ კი ბატონო. ორი თემა წამოწეთ, ამიტომ პირველზე ჩემი პოზიცია კიდევ ერთხელ გავმარტე, რაც შეეხება რას ვაპირებთ ჩვენ? ჩვენ პრაქტიკულად მეხუთე თვე არაც ვარსებობთ როგორც პარტია. ჩვენ ვთქვით რომ გაზაფხულზე, პრაქტიკულად გაზაფხულის ბოლოსკენ ჩვენ შექმნიდით იმ პოლიტიკურ ძალას, რომელიც იქნებოდა პასუხისგებელი ამ ხელისუფლების ხელისუფლებიდან გაშვებაზე.
Da, practic, da, vă strulet, este politicul partii, spșe ne bluba, politicul țării, spșe ne bluba, ormozate, te samte partii seuri, da, hardam ce ericuams, da, real rut, ce e hlavit, e tu proactiv, urmă cum debas, da, tavari, da, ce e învachet, e sikneba, sa zogaduie, bis, anu, adam e nebis, uprometi ce ar tu lubei mașinom, i se ti sa hemci po avașe, într-o gorit mida. Me pira dat, oci celi, usmedi politico, se psom levi, sunt pierde bodeni, mă strom, e ce ne-ar trebui să se ne așe nebde, i se sa hemci po să nu mă și ce am codat să mă gândesc de bodă, ce horeba. Da, stori timitom, romam, hris გამალობაში ვერ მივიღე ის სახელმწიფო როგორც მე მინდოდა, სწორედ ამიტომ ვარ მე დღეს პოლიტიკაში და მე მინდა, ჩემთვის მინდა პირველ და მე სხვა დანარჩენებისთვის ისეთი სახელმწიფო, სადაც მეც მომინდება ცხოვრება. Და სწორედ იმიტომ ვარ მე აქ და მე ვიცი რომ ეს ხელისუფლება რაც შეიძლება მალე უნდა გაუშვათ. რაც შეიძლება 9 მაისს რაც გვაქვს, ეს არის აქცია და ჩვეულებრივი აქცია, ჩვენ მივდივართ კახეთში. Შემოვილი თელს კახეთ, სადაც გვექნება შეხვედრები მოსახლეობასთან, ეს იქნება მანიფესტაცია, რომ ჩვენ კიდევ ერთხელ გამოვხატოთ პროტესტი იმის მიმართ, რაც არის და კიდევ ერთხელ დავანახოთ საზოგადოებას, რომ არის მზაობა, რომ ჩვენ თუ ყველანი ერთად მოვინდომებთ და ამ ავტოკრატულ რეჟიმს დავამარცხებთ. შესაძლებელია ეს, თუ ჩვენ ყველა ავიღებთ პასუხისგებლობას. Ჩვენ რა თქმა უნდა ვართ ავანგარდში, ჩვენ ვაპირებთ ვიყოთ პირველ ხაზზე, წინა ხაზზე და ამ ხელისუფლების დემონტაჟს მივახციოთ. 9 მაისს იწყება პროცესი ვარ გადამწყვეტ მომენტში პოლიტიკოსები და დარწმუნებული ვარ ბატონ კომბესაც მიაჩნია რომ ეს ხელისუფლება მალე უნდა წავიდეს ამ ქვეყნიდან ამ ხელისუფლებიდან და არ უნდა იყოს ქვეყნის თავში მე დარწმუნებული ვარ და იმედი მაქვს რომ თქვენც და ძალიან ბევრი სხვა პოლიტიკოსი იქნება იქ სადაც იქნება ხალხი გასაგები რა ვერ დაიგეთ ბატონ კომბესაც კიდე ვერ გავიგეთ და დავაზუსტე მას შეკითხოს ერთი რამ გავიგე რომ კახეთიდან იწყება ეს პროცესი როდისთვის გეგმავთ მაინც საბოლოო დემონტაჟს რომ ვიცოდე დროის თვალსაზრისით ჩვენ ეს თარიღი თემა არის ძალიან საინტერესო თემა ზოგადად ქართულ პოლიტიკაში. Ჩვენ არანაირი თარიღი არ დაგვისახელები და არც ვაპირებთ თარიღის დასახელებას, მაგრამ ის რომ 9 მაისს ჩვენ გვაქვს აქცია და კიდევ გვაქვს მერ დანარჩენი აქციები, მთელ საქართველოში ვაპირებთ აქციების ჩატარებას. Მიახლოებით, მიახლოებით. ზუსტ თარიღს არ თხოვთ, წელიწადის დრო შეგიძლია დაასახელოთ ან წელი. Მაქსიმალურად შევეცდებით, რა თქმა უნდა, ჩვენ შევეცდებით მაქსიმალურად მჭიდროვად ბადებში მოახერხოთ ეს. Მაქსიმალურად, იმიტომ რომ ჩვენ ძალიან გვეჩქარება ამ ხელისუფლების ხელისუფლებიდან. ვიდრე ბატონ კოპა გაქცემდეთ პასუხს და გაიგოთ თუ არა სადეპატიჟებიან პოლიტიკურ რუიანსაც შემთხვევაში. ქართული კი ბატონო, კარგით. პოლიტიკური რუიანს, აქ პოლიტიკურ რუიანს აქვს დათქმული ვადა მაისის ბოლოს ისინი მიიღებენ გადაწყვეტილებას, რომ ჩამოყალიბდნენ როგორ იქნება მეორე შემდეგ მათი სამოქმედო გეგმა. იქიდან გამომდინარე ხელისუფლება მიდის თუ არა საერთოდ გარკვეულ წელად რაიმე დათმობაზე. ხო არ ჩქარობთ ცოტა, იქნებ დაგელოდათ და დალოდებოდით მაისის ბოლოს და მაისის ბოლოს გაირკვეოდა ყველაფერი, მით უმეტეს თუ კი რაღაც დღეების განმავლობაში არ ხდება ამ ხელისუფლების დემონტაჟის დასასრული და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ჩქარობთ და რატო ჩქარობთ? იმიტომ რომ ძალიან მეჩქარება ამ ხელისუფლების ხელისუფლებიდან გაშვება. ნახევარი თვეც კი საჩქაროა. ანუ მოკლედ ამაზე გეტყვით კიდევ, მაგრამ ჯერ მოდით ერთს გეტყვით. წავიკითხე ბატონ ირაკლიელასთანაც განცხადება, რომელიც ამბობს რომ ამ ზაფხულს თითოეულ მოქალაქემდე მივიტანთ სოფლამდე ჩასვლისთვის გამოვიყენებთ და აუხსნით მათ თუ რა საერთოს მათ სააკაშვილი. მე ვფიქრობ რომ ქართულმა მოსახლეობამ, საქართველოს მოსახლეობამ ძალიან კარგად იცის რა საერთოს მას სააკაშვილი. Da, ძალიან კარგად იცის. Იმიტომ რომ ადამიანებს კიდევ ერთხელ მოუწოდოთ რომ ჩვენ ყველამ ერთად უნდა მოვახერხოთ და უნდა შევძლოთ და შევძლებთ ამ ხელისუფლების დამარცხებას, ამ ხელისუფლების დამთავრებას. იმიტომ მივდივართ კახეთში და არა მარტო კახეთში, მე მივდივართ აჭარაში, მივდივართ სამეგრელოში, მთელ საქართველოში, პრაქტიკულად ყველა რაიონში გვაქვს ჩვენი რაიონული წარმომადგენლობა და გვყავს ჩვენი მხარდამჭერები. ჩვენ და მე მესმის, როდესაც არის საუბარი იმაზე, ხალხმა უნდა თქვას თავისი სიტყვა. Კი, მესმის ადამიანები, ადამიანებმა იციან, რომ ძალიან ძიმე მდგომარეობაში არიან და ისინი გამოვლენ იმ შემთხვევაში, თუ მათ გაუჩნდებათ იმედი, ნდობა, განწყობა იმისა, რომ მათ რაღაც პერსპექტივა აქვთ, რომ ხვალ მართლა უკეთეს სახელმწიფოს ავაშენებთ, რომ ხვალ ჩვენ თავდადებულები ვართ იმისთვის, ჩვენ დავდეთ ჩვენი თავი, ჩვენ ვიქნებით ბოლომდე ამ ბრძოლაში, სანამ ამ ხელისუფლებას არ დამთავრებთ. კი ბატონო, გასაგებია, ბატონო კომა, თქვენ არ გეჩქარებათ?
În situația asta, cum e, mai martal gîtrat vergavi ge rodisic nevoie de asesorul de noi. Acedan gamam din are vergi pasuhept. Mă uproci care va pirepto cartuli partii. Am înțeles bolom de obat. În copa, si am bob să ați hadem să amas cartuli partii, au care am de nihanie, dar rogor să fugă pe șopo, mi-a dat mi-a dat ora. Ar da o de asta rebe. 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 Ano, tavazul de bătut nu copat. Cui încem zădi de xani a xart politicași. Da, camut stil politicos. Xart da, talian cărgat tizit rom da, abat damita xub timeșii rom aseti gegme bis pirda pe gachma ureba. N-am dat axte bam. Cui ni gegma are să am chiar supra bis damita ureba. Da, mă geubne bitram. Cui ven zăt vart că el a perigam va gătă timișii rom mes chiar supra bis audias chiar supra bidean. Ano, eșaris cui veni poziție. Asta rom ai xala gegme bze sa drogor rati pis acces gamarta frat. Cum am dat amas rechla acces și am ocupat bida. Tu gai interesat. Cât mere din Ertaderti factoris gamorom, mașina arconda, s-a ertașurit, sunt hardagera. Imedimax, ce mi colegi vrem, îl trăiesc cartul partea și arian, ta mașini în procese și monaților, da mi da sturebinul, e sore da se eco, radgan, gahsot, sa ca și lisca, halbe bune arcene, bit, sunt robot, America, mi se ruset, mai se europis, cu echneba, pacto privat, sa arcene procedură, be arico da sturebul de et, sunt obau coșet. Verdame ta hobit, ucnauria, baton Leon Gaci Ciladze, amas ambob da holme, da tu verdame ta hobit, albat, ragat poziția, ratom și ei țolam, s-a interesat icne. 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 S ერთმანეთის გარეშე, არც ერთი ეს ფაქტორი ცალკე აღებული საკმარისი არ არის ხელისუფლების შესაძლებლად. პოლიტიკურმა რუიანმა შეძლო ის, რომ მოიპოვა საერთაშორისო მხარდაჭერა. ასეთი მხარდაჭერა ქართულ ოპოზიციას არ ქონია არასდროს სრული პასუხისგებლობა თუ აცხადებს, შემიძლია მაგალითები მოვიყვანო. Tu cât în a revoluția s-a vixenat, toria ta samitului, romanșit activurat monatilului, maxos, romcama vida, opili s-a hrănit pe divani, patoni bakeri, Mulțumesc, da, Ševarnadze, Ševarnadze, Sarčevno, Kanon de Bloba, Ševarnadze, S, Cina de Deba, Uarhoda, Imcel, Dasul, da, Ševarnadze, Helis. Ei, da, prea procesi Dasul, da, vedem goba. Revoluție. Romesat, Cina, Zhoda, Arčevno. Detalii și Roma, sunt ca zustni, vehot. Trez, Mokmed Masahem, Cipom Divan, Hillary Clinton, Maka, Aketa, Iseti, Gansha, Deba, Romni Šente, Kamodian, Matone, Bikubla, Šulida. Da, Minashvili. Minashvili, da, Minashvili, Gamodian, da, Atshadeberom, ai ceni megobari cu Hanatski, este uheșatul arunde ceaiurios, ceni sașinau, sakmeepsio, imdena darmoezonat, calbaton, Hillary Clinton, izganshade. Anu, saite șorisom, harda cera, uprometia, vidroico, orieta samcel. Ehla, ceni gumarteb, zahlien gonieri, mokmede, ba imi spisrom, es harda cera, gamovihanot, da, mivihanot, sakme bolomde, da, Andros. Arts zedmeti si chiar ia saciu de arts daguia neba. Kibadon, tu cei sairte si urcam xarda cera gaknogram. Sa zuga devis xarda cera tu gaud. Badon goba. Am sa kitchet. Cu nacentru ori componentia saciu imi tu strom cali suple bashei tsalos. A kida ne zi amakulet cu la tubas. Sora damitom cu un vitchet politicur campania sa zuga devim xarda ceris ma povis. Rasi camui fatevas. Chuen uco da vitchet regiune fshi siaruli uicau vitimereci cu taishi. Autul va tsavat kahetchi. Chatolitru dagi tahmeta.
Ahețit, Mem am zălit în concretul gegma, deși am zălit în gegma gagațunut. Ce înseamnă concretul gegma? Aram, când am zălit în gegma, am zălit în gegma. Am zălit în manifestație. Ogond, ce mi se azrit? Saito s-a cumistu, zucate se ikneba, tu ești acție, da, manifestație, țari marteba, samartlian, iar ce nu abis motron. Mai zălien cărgat mesmis, îmi s-a zugat două biserde. Mai smat gânve cutnebi. Vom să zic arcir de bămt, kitse bai. Mi s-arom să acașulit sudia, își agalbe să arcir nebzi de așe șemde. Magra, îmi s-a tuis. Rom, acția scunde să ite și orisom. Xarda cera. Am acția is motxomna, dres, uprianero mi-xos samartliani arcir neb. Mai aram acus, xarda și oris. Ai sul martsmune bende, mai ubne biaram. Ai xeli suple, mai în sarga itualistin neb sarac. Sarazru sarucone, iluziero ramiz ga itualistin. Ce mi-am uitat? Razri conda, sa e tașorisom, harta geris, mă poeba, im samartliani, mă tohonis, mă trasat samartliani, arce nu-i cuia, da, e harta geris, arce ups. Tu am sa e tașorisom, harta geris, da, e mateba, masobrivi, sa protestu, acție, samartliani, arce nu-i bis, mă tohonit. Da, ara revoluție, cina sargamot, schade, romansat, veta, hoi, mi se pun, arhdeba, da, suplio istoria, sa arahsus. Aset ce mi-a trebuit, aset acție, ekneba, sa e tașor, sunt hardacera. E sa e stalie, nateli gegma, heli suplimis, suplimis. Kibata. Mă mintea ce am colegeps, cauziero e gegma, da, pic tenis, nici da, ekneba, ca iziero. Kibata. Mă gândeam, Așa să te cunoști corect. Argumentele pe care s-au obținut cartul partidei mi-ar trebui să câte bulgânți să debaze cu bădăvita șoili sopo chorguani. Ești mai înspiri spiri sopo. Ori segmentele să ceri o investiție. Care suplimă unde și ai tău. Să zic că de obicei te saie tășori să mărdă cera. Romeli mega, fata se rog. Te-am văzut că mi-ar vrea să cumpăr măsuri. Trebuie să mă zic că de spicul oprom. Care suplimă și ai tău. Suplimă să cumarisia. Halchis nebizgam o hotă unde. Să zic că de obicei neba. Nebismir normalul cu când și este să te vitareba, dar tu unde ți-au autocratul regimului, bine, tu mai vașit, sa ciruaris, sa zogaduebis, cum se numește, obis neba, romes autocratul regimului de Amtaurus. Am cadă pe vaccinare, nu știu, n-a tot să ceară pe tutem în cadă, mă gândesc, ar putea spune ba autocratul regimului, spune misi bune ba, iz, ar dat mops, ar arimi za drogul, pa ha mă vadă, pide pe metoza agerevar patono, ager porchile, bide amadeț, am iconeț, iheși, es misi bune ba, da, masă de tot așa, le-am holot. Tu ce mi-ai იქნება სიმართლე და სიმართლე ჩვენ mi-ai არის, იმიტომ რომ ვიცით ვის თან გვაქვს საქმე, ვიცით რომ ეს ადამიანები დამნაშავეები არიან, მე უამრავი მტკიცებულება მაქვს ამის და ძალიან ბევრი ადამიანს და კობაც დამეთახმება ამაში და ჩემთვის მაგალითად ყველაზე მნიშვნელოვანი არის ის რომ ჩვენ გამოვხატოთ ჩვენი ნება და საერთაშორისო საზოგადოება მიიღებს იმ გადაწყვეტილებას და მიიღებს იმ ხელისუფლებას, ვის რომელი ხელისუფლებაც იქნება ხალხის მხარეს. ეს ბატონი ობამას განცხადებითაც დადასტურდა, როცა მან თქვა რომ ჩვენ დაუჭერთ მხარს იმ ადამიანებს, ვინც მე უბრალოდ აღნიშნავ ამას, მაგრამ მე ყველაზე მეტად მიმაჩნია, ყველაზე მნიშვნელოვნად მიმაჩნია, მქონდეს ადამიანების ხარდაჭერა, იმ ადამიანების ვინცა ხზენოვისაურებს. თქვენ მოსაზრება ძალეთ ბატონო. მიგაჩნიათ თუ არა? მე გითხარით რომ მე ყველაზე აუცილებელ ელემენტად და ყველაზე მნიშვნელოვან ელემენტად მიმაჩნია და მიმაჩნია რომ ხელისუფლების შეცვლა ასეთ პირობებში შესაძლებელია ხალხის ნების გამოხატვა. და აზრი არ აქვს სამართლიანი არჩევნების მოთხოვნას. ხო, ეხლა ამაზეც გიპასუხებთ, ხო, ამაზეც გიპასუხებთ, სწორედ სინათლე თქვენ მეც ვერ დავინახე ვერანაირ სინათლე რაც თქვენ ძალით იმაში რომ ჩავატაროთ მანიფესტაცია, ანუ ხალხი გამოვიდეს და ეთ მოითხოვოს სამართლიანი არჩევნები და რა.
და მომცემს ეს ხელისუფლება, მან იცის რომ სამართლიანი არჩევნების პირობების ჩატარებაში, ჩატარების შემთხვევაში, ანუ მე ვგულისხმობ კანონს, მე ვგულისხმობ თავისუფალ სასამართლოს, თავისუფალ მედიას, დეპოლიტიზირებულ პოლიციას, ანუ სოდი და კუდი ჯიბებში არ გიდებს რაღაცას, არ დასდევს მოქალაქეებს, არ წემს, არ აშინებს. ძალიან კარგად ვიცით, რომ ძალიან 300,000-მდე პრობაციონერია, ჩვენ ძალიან ბევრი შემთხვევა გვაქვს და ვიცით 23,000-26,000-მდე არის პატიმრების რიცხვი, მათი ოჯახები არ მოხდება ამ ყველაფრის გამოყენება. Რომ სამართლიანი სასამართლოს პირობებში მოხდება დავების განხილვა, რომ მედია თავისუფალი იქნება ამ პერიოდში, ეგ უბრალოდ გამორიცხული აი ეს ხელისუფლება ავტოკრატული რეჟიმი პროპაგანდა ვინ უნდა თქვას ხელისუფლებამ კი თქვენ ლაპარაკობთ ხელისუფლების საქმეს სოფო თვითონ თქვას უკაცრავად მე არ მჭირდება ხელისუფლების თქმა ის არა უნდა თქვას ხელ უკაცრავად მე გიპასუხებ ჩემს პოზიციას და მე ბრძანე თქვენ ბრძანეთ რომ ხელისუფლება რა უნდა მითხრას ხელისუფლებამ რომ მე არ დავთქვა ის ყოველდღე ამბობს ამას ის ყოველდღე აკეთებს იმას და თქვენ კახეთში რაღაცა ის ირონიულად მოიხსენ რატომ კახეთში იცით რა ხდება კახეთში ანუ მიწა აღარ არსებობს მიწა რომელიც შეიძლება გლეხმა დაამოსოს არ არსებობს ეს ის კონკრეტული მოთხოვნა იქნება რომ გადადგეს ხელისუფლება, ხო? ამ მოთხოვნით ტარდება ეს აქცია. არა მარტო მაგისთვის, არა. კი, სოფო, უბრალოდ მე ერთი რამე მაინტერესებს. თქვენ ამბობთ იმას, რაც ჩვენ არ გვამი, ჩვენ ვამბობთ, რომ ჩვენი აქცია ამ კონკრეტულ შემთხვევაში კახეთში როცა მივდივართ, ჩვენ მივდივართ იქ, სადაც დღეს ყველაზე ძიმე მდგომარეობაში არიან ის ადამიანები, ვინც რეალურად მიწასთან მიწით ცხოვრობენ და უბრალოდ მართლა ფიზიკური განადგურების საფრთხის ქვეშ რჩებიან, იმის გამო რომ ზურა ადეიშვილი, რომელიც არის იუსტიციის მინისტრი და მთელი მისი კლანი მართავს კახეთს. იმიტომ რომ ხელისუფლების ეს დიდი მონსტრი პრაქტიკულად დაეპატრონა კახეთს. ამაზე არის საუბარი. ანუ რა თქმა უნდა, საბოლოოდ იქითკენ მივდივართ, რომ ეს ხელისუფლება დაამთავროთ და ჩვენ მივდივართ ამ ადამიანებთან, ჩვენს მოქალაქეებთან იმისთვის, რომ ვუთხრათ, რომ მოდით ყველამ ერთად დავამთავროთ ეს ავტოკრატული რეჟიმი. გასაგებია, ხალხის ნებაც არის საკმარისი იმისთვის, რომ ხელისუფლება გადადგეს. ჩვენთვის უკაცრავად 2009 წლის მოვლენებიც ვნახეთ, როდესაც ძალიან დიდი იყო ხალხის პროტესტი, ვნახეთ ხალხი ქუჩაში გამოსული თვეებით და ვნახეთ ლოზუნგი, რომ გადადგეს სააკაშვილი, მაგრამ არ გადადგა სააკაშვილი. ხალხის ნება იყო გამოხატული, ხო? 26 მაისს სტადიონზე. არ გადადგა. კარგი, თქვენ ამაზეც გიპასუხებთ. სწორედ ეს რასაც მე მოყვა იმედგაცრუება საზოგადოებაში და ჩვენ ვამბობთ, რომ ჩვენ ვიღებთ ამ პასუხისგებლობას და სწორედ როცა ვამბობთ, რომ თავ დადებულები ვიქნებით იმისთვის, რომ ეს ხელისუფლება გავუშვათ, ვამბობთ, რომ ჩვენ ამას ბოლომდე მივიყვანთ. დიახ, ისევე როგორც 20 იანვრის შემდეგ, ისევე 26 მაისის შემდეგ მოლოდინები იყო და ეს მოლოდინები წავიდა. ხა, ესეთი რამე მინდა გითხრათ, ახლა თქვენ როგორც იურისტი მინდა გითხოთ. და მე სანამ როგორც იურისტი მიპასუხებთ, აი სიმართლე გითხრათ, ახლა იმ რუიანში მაგალითად ჩემთვის რაც არის წარმოუდგენელი, რუიანში მონაწილეობს ქრისტიან დემოკრატიული პარტია და ლევან ვეფხვაძე. ახლა იცით როგორ აღიხსნათ, ახლა მე ლევან ვეფხვაძე ძალიან კარგად მახსოვს. ახლა თქვენ რომ ჩვენ ერთად მონაწილეობდით არჩევნებში, რომ გავიხსენო ქართული პარტიის ლიდერები, ერთი წუთით დავასრულებ, თუ შეიძლება შეგიძლიათ გაიხსენოთ, პრობლემა არ არის ნამდვილად. როდესაც მე პირადად მონაწილეობდი არჩევნებში და ფონიჭალაში, სოფელ ფონიჭალაში პრაქტიკულად ომში ვიყავი, ეს ახლა ვიხსენებ ამ ადგილობრივი არჩევნების პერიოდს. ბატონ ლევან ვეფხვაძემ ჩაატარა პრესკონფერენცია და განაცხადა, რომ ჩვენ ხორგუანის წინააღმდეგ შევიტანეთ საჩივარი CSK-ში, იმიტომ რომ მის პროპაგანდა, ეს აგიტაციას ეწევა უბანს. ეს იყო ტყუილი, იმიტომ რომ ჯერ ერთი არ ვეწეოდი ამ აგიტაციას და მეორე არანაირი საჩივარი არ არსებობდა. როგორ აღიხსნათ, ახლა როგორ უნდა ვენდო მე ლევან ვეფხვაძეს, რომელსაც უნდა რომ საარჩევნო გარემო გაუმჯობესდეს, ან რაღაც ასეთი ტიპის მოლაპარაკებას ჩავერთო, მაგრამ ეს მე საარჩევნო ლევან ვეფხვაძეს გამოარჩევდოთ პოლიტიკურ არა საარჩევნო საჩივარი დაწერა ამის გამო ჩვენ მოიტყვა. აა, კაი ბატონო. არ დაუწერია და მოიტყვა ამის გამო ჩვენ ახლა სერიოზულად ცოტა ამის გამო ხდება ჩვენ შორის ეს. არა, როგორ გიკადებათ? მე გითხარით რაღაცა კონკრეტული არგუმენტი, რაც ჩემთვის არგუმენტია. და სიმართლე გითხრათ, მე ესე ვფიქრობ, რომ პოლიტიკა არ არის სათამაშო ასპარეზი. ეხლა მოდით აი ძალიან ისეთ რამეს ვიტყვი. თქვენ გახსოვთ შიმშილობდით, მე მახსოვს თქვენ როცა შიმშილობდით და ძალიან ძიმე იყო ეს პროცესი. ან და გასაგები იყო ალბათ, რომ ალბათ მოვიდოდა პატრიარქი და გთხოვდეთ, რომ შიმშილობა შეგეწყვიტეთ. ალბათ ეს გათვლილი ქონდა, ან ფიქრობდით ამას, რომ რაღაც ეს ეტაპი მოვიდოდა, ხო? მაგრამ და მე მოვიდა პატრიარქი და მე პატრიარქმა თქვენ რა თქმა უნდა მიიღეთ გადაწყვეტილება. მე მიმაჩნია, რომ ასეთი ტიპის და მე თქვენ მიიღეთ გადაწყვეტილება და შეწყვიტეთ შიმშილობა.
გასაგებია რომ ასეთ დროს აუცილებლად მოვა შენთან პატრიარქი, იმიტომ რომ შენ მის სიმრეული ხარ და მისთვის მნიშვნელოვანია შენი სიცოცხლე შეინარჩუნოს. Მაგრამ შენ თუ ხარ პოლიტიკოსი და მიდიხარ ამაზე, მაშინ ისე უნდა წახვიდე ამაზე, რომ აი როგორც ბელფასტში არის, იქ სადაც ბოლომდე შიმშილეს და სადაც დღესაც დროშებია დაშვებული. მე ასე მერე მაგაში. კი, გაჯობებთ. Და სწორედ ამას ვამბობ. თავდადებას ამას ვაპარებ და შიმშილობდა თუ არ არამდები მაშინ პერიოდში. Კი, მახსოვს. Უცნაურია რომ ამას მეუბნება ის პოლიტიკური პარტია, რომელიც არც ერთი წევრი მაშინ არ შიმშილობდა საერთოდ. Მერე უცნაური. როტო უცნაური? მე გეუბნებით რომ მე თუ შიმშილობას დავიწყებ, იქ ვიქნები სიკვდილამდე, თუ ეს გადაწყვეტილება მივიღე. Ანუ მე ასეთი განმარტოდა. Ანუ ხალხო, უცნაურია სოციალური. Არა, ეხლა ვიკითხე. Არა, მე მაგას გეუბნებით რომ ჩვენ და პრეტენზია რაც არის, ანუ როგორ გითხრათ, როცა საზოგადოებაში არის ნიჰილიზმი, როდესაც ჩდება მოლოდინი, რომ აი ჩვენ ახლა რაღაცა შევცვლით და ჩვენ რაღაცა მოლოდინს ვაჩენთ, რომ საარჩევნო გარემოს დათმოს ეს ხელისუფლება, ვიცით რომ არ დათმოს, მაგრამ კარგით ვაჩენთ, რომ აი გაზაფხულზე და არის რაღაცა დედლაინი, ანუ არის ბოლო ვადა. Să ჩვენ დავამთავრებთ ამას. Mere ეს გამოდის რომ ზაფხული გრძელდება და მე კიდევ შემოდგომაზე. Ანუ ესეთი მოლოდინები და შემდეგი მეკაცრუება. Წლის ბოლოს ჩვენ დავამთავრებთ ხელისუფლებას. Წლის ბოლომდე ჩვენ ხელისუფლებას დავამთავრებთ. Რატო გეცინებათ ბატონო? Და ჩემთვის არის ძალიან სერიოზული თემა და დავასრულე ერთი კითხვა მაქვს კიდევ უბრალოდ ერთი კითხვა მაქვს მე ბატონ კობაზე უნდა გადავა. Ერთი კითხვა მაქვს. Კი, მაგრამ უცილებლად დაგისვამთ მე ძალიან მოგესალმებით და შემდეგ ბატონო. კითხვა არის როგორც იურიც მინდა ვკითხო და თქვენ ახლა და მე პატივსემ თქვენს ამ პროფესიას და თქვენს პროფესიულ გამოცდილებას და მიმაჩნია რომ ერთ-ერთი საუკეთესო იურისტი ხართ საქართველოში. Როდესაც არის საუბარი არჩევნებზე, როდის უნდა ჩატარდეს არჩევნები? Კარგი, გასაგები, ეს არის თემა, რომელზეც ქართული პარტია მუდმივად ამახვილებს ყურადღებას კონსტიტუციური ცვლილებებს, კონსტიტუციაში შეტანილ ცვლილებებიდან გამომდინარე. ბატონ კობა, ვიდრე თქვენ უპასუხებდით ქალბატონ სოფოს იმ გვარჩენიშნებთან დაკავშირებით, რომელიც აქვს პოლიტიკურ რუიანთან მიმართებაში, მე მაქვს ერთი კითხვა. ბოლო-ბოლო როდის უნდა დასრულდეს პოლიტიკური რუიანის მხრიდან დობა ხელისუფლების მიმართ, რომ ის მოლაპარაკებების პროცესში რაიმეს დათმობს? Თუ არ გახსოვთ ეს შეკითხვა, შეიძლება კითხებას რომ ძირში უმცდარია. Რატო არი ბატონო ბაბა? თქვენ ხო აგრძელებთ მოლაპარაკების პროცესს და ელოდებით რომ დაათმობინებთ ხელისუფლებას რაღაცას. პოლიტიკური რუიანის წარმომადგენლები საუბრობენ ამაზე. თქვენ არ გაქვთ ამის იმედი? დიახ, ისმენ. Კიდევ ერთხელ ვაცხადებ, ჩვენ არ გვაქვს იმედი რომ ხელისუფლება რაიმეს დათმობს და ეს პროცესი არ არის წამოწყებული, იმიტომ რომ ჩვენ იმდენად გულყვილოები ვართ რომ სააკაშვილი თვითონ ჩაგვაბარებს საარჩევნო კოდექსს. Ჩვენი ამოცანა იყო და არის საერთაშორისო ხარდაჭერა, რომელიც მოიპოვეთ და ეს სახეზე ხა ვიღაცა შეიძლება მოწონდეს. რაში გამოიყენებთ ამ საერთაშორისო ხარდაჭერას? ძალიან კარგი. ეხლა ჩვენ გვჭირდება საზოგადოებრივი ხარდაჭერა, რომ საქმე მივიყვანოთ ბოლომდე. ჩვენ გვჭირდება დიახ საპროტესტო აქციები, რომელსაც ეკნება საერთაშორისო ხარდაჭერა. რაც არ უნდა ვისაუბროთ იმაზე, რომ მხოლოდ საზოგადოების ხარდაჭერა აუცილებელი, კვლავ უბრუნდებით იმ 2008 წლის 20 იანვარს, როდესაც საზოგადოების ხარდაჭერა ბევრად მეტად იყო გამოხატული ვიდრე 26 მაისს თუნდაც. 2003 წელს ძალიან დიდი საერთაშორისო ხარდაჭერა და საზოგადოების ხარდაჭერა დაემთხვა ერთმანეთს და ამიტომ შედგა ეს რევოლუცია. ამიტომ საერთაშორისო ხარდაჭერა მას შემდეგ მოვიდა, როდესაც არა, უკაცრავად, პირიქით. თუ კარგად გავიხსენებთ, მაშინ საარჩევნო კოდექსზე გამოსვლა იყო ერთობლივი ნაციონალების. დიახ, ბეიკერის ფორმულის დროს ერთიანი გამოსვლა რომ იყო მთელი ოპოზიციის, მაშინ წარმართველი ძალები, ვინც იყო ნაციონალები, დემოკრატები და მემარჯვენეები, სულ 3000 კაცი გამოვიდა, ესე რომ საზოგადოებრივი ხარდაჭერა დიდი საარჩევნო მოთხოვნებს მაშინ არ ქონდა. ჯერ მოპოვებული იქნა საერთაშორისო ხარდაჭერა, საერთაშორისო ხარდაჭერის ფონზე, როდესაც ხელისუფლებამ არ დათმო არჩევნებში კოდექსი არ შეიცვალა. არ შეიცვალა. ბეიკერის ფორმულა. ბეიკერის ფორმულა, ასე ვთქვათ, არ იქნა მიღებული. ოპოზიციამ ბოიკოტი არ გამოუცხადა ამარჩევნებს. მიიღო მონაწილეობა და როდესაც ხელისუფლებამ გააყალბა არჩევნები და ქუჩაში გამოვიდა ხალხი, საერთაშორისო მხარდაჭერით მოხდა რევოლუცია. აი ეს არის ფაქტი. რას ნიშნავს საერთაშორისო მხარდაჭერით მოხდა რევოლუცია? რას ნიშნავს და თუნდაც იმას, რომ ასეთი არჩევნების შემდეგ ეუთომ დადო არა ისეთი დასკვნა, როგორც დაიდო 2005 წელს. რევოლუცია. რაც არ მოგწონთ იმის მოსმენამ, მოთმინებით უნდა შეძლოთ, როგორც პოლიტიკოსი. დიახ, როგორც პოლიტიკოსი. და კი ბატონო, დავაშორა გაცილებით მნიშვნელოვანი პასუხისგებლობის. კი ბატონო, გისმენთ ბატონ კობა. როდესაც დადგება ორი ფაქტორის ერთობლიობა. დიახ. საერთაშორისო და საზოგადოების ხარდაჭერისა მაშინ დასრულდება სააკაშვილის რეჟიმი. აი ეს არის სწორი ფორმულა. ვეთანხმები და არ ვთხოვ მე ვადების დასახელებას არავის, უბრალოდ
amori factori sau cele blobi suhar copa, ce mi s-a zărit, țalii în gada metebule. Dar ce e heba, rodi sunt de aceată, de s-ar ce nebi, ai rodi sați de aia, întreba, urmi factori iertat. O să dai exumai strum și ai criba halhi, dar da li-am de acție. Meore dres rom copil cu arcenul, opoziția e marcenul, sunt noi ghept. Opoziția, tbili și arcenul, moi gori, iată șvetițlis. Teoria ta se roate li scutine am vrist. Moi go, imi smiu hedatru, poliții zala do baiho, imi smiu hedatru, kahalbe baiho, imi smiu hedatru, si e biaras, mai ins moi go. Rodesat halhis didi masa camodis arcemnepse. Dar rodesat politicul zale, chiar mă ucode, mă sazuga de basah și dar cito, da, mi tu zunul copen heli suplebis camar jubas. Aramet, arcemnepse camodis halhi, mașin halhi, imar jubs, ubralot. Ez gamardjoba hartsno საერთაშორისო საზოგადოება. Ეხლა მე როგორც იურისტი და საერთაშორისო სამართლის სპეციალისტი მოგახსენებთ აუცილებლად რომ არსებობს არამარტო ხელისუფლების, ასე ვთქვათ, არამარტო ქვეყნის, არამედ ხელისუფლების ცნობის თემა საერთაშორისო სამართალში. Იცით, როდესაც საქართველო გახდა დამოუკიდებელი, ის ცნო წამყვანმა ქვეყნებმა შემდეგ გაერო, არსებობს მთავრობის ცნობის საკითხი. Dar თავრობის ლეგიტიმურება ეჭქვეშ დგება მხოლოდ არჩევნების დროს. Ყველა ხავერდოვანი რევოლუცია, რომელიც მომხდარა უკანასკნელ წლებში, ყოველთვის უკავშირდებოდა საარჩევნო პროცესს. Ყოველთვის არჩევნების, სამართლიანი არჩევნების მოთხოვნით იწყებოდა საპროტესტო აქციები და შემდეგ გაყალბების გამო ამ არჩევნებისა მთავრდებოდა ხელისუფლება. Ეს არის კლასიკური სქემა ხავერდოვანი რევოლუციის. Თუ თქვენ დაგხვდება რომელ თვეში შეიძლება როდესაც ჩვენ მივახცევთ სამართლიან საარჩევნო გარემოს, მაშინ უნდა მოხდეს არჩევნები. Როგორ უნდა მივახცოთ ამ სამართლიან საარჩევნო გარემოს? მართლა მაინტერესებს. საერთაშორისო და საზოგადოებრივი ხანდაჭერის თანხმები. მეტი რა უნდა, თქვენ თქვით რომ უპრეცედენტოა ხანდაჭერა. საზოგადოების ხანდაჭერა არ არის. სოფო, ახლა მე აღარ ვარყო, მე ახლა სირაკლემას პოზიცია არ მიკავე და არ ვამბობ რომ საზოგადოება გვიჭერს ხარს. Არა, საზოგადოება არ გვიჭერს ხარს. Ყოველთვის პრობლემა იყო საარჩევნო კოდექსთან დაკავშირებით საზოგადოების მასობრივი პროტესტი. 2003 წელსაც ეს პრობლემა იყო. ონიერია საზოგადოება და იცის რომ არ წამოვა ავტოკრატი რეჟიმი დათმობაზე. Და ნუ წამოვა, ამის შემდეგ დასრულდება ის რეჟიმი და იმ აქციას, რომელიც ამის შემდეგ დაიწყება, როდესაც ამ რეჟიმის პირველი პირი იტყვის, რომ აი აგერ მომიწოდა ჰილარი კლინტონმა. აგერ დგას ასეულ ათასობით ადამიანი და ისიც მომიწოდებს და აი ახლა მე გამოვდივარ ტელევიზიით და ვამბობ, რომ არა, არ ვთმობ. Ai amis შემდეგ am acțiaz. Da amis შემდეგ ai am revoluția. Ekleba sa e tăși cu cățeva. Mi armeșini al tkua. Mi armeșini al tkua. Amis შემდეგ Haverdovan revoluția se ekleba sa e tăși ori sunt hardacerea. Manam de ჩატარებ და წამოწებულ ასეთ პროცეს საერთაშორისო მხარდაჭერა არ ექნება. Და რასაც არ ექნება საერთაშორისო მხარდაჭერა, სააკაშვილის რეჟიმთან მიმართებაში აცრის როლს შეასრულებს და არა და მისი გასაგებია გადაწყვეტა სოფო კობა კიდევ ერთი რეკლამა და შემდეგ უნდა შევაჯამოთ ჩვენი გადაცემა. მე მაინტერესებს ასისამს პოლიტიკური რუიანი იმ მოწოდებასთან დაკავშირებით, რომელიც ხელისუფლებამ გააცხადა ზუსტად გუშინ ინდივიდუალურ მოლაპარაკებასთან დაკავშირებით. გადაცემაში რეკლამის დრო და რეკლამის შემდეგ ჩვენ დაუბრუნდებით დაგვალოდეთ. Argumentebs Qoba Davitashvili Sopokhorguan Sopokhorguan ertmanis pirispir unda shevajamot dges chven gadatsebs tavari tema da sopo mema interesebs tken gaqt tora imens sazogadobs kardacheris imisnis misagtsevad romelsats romelis dasakhuli gaqt misna tkoma unda ubrod mas vitqvi rom tkoma danet rom pirveli piri gamova da itqvis rom ai me artmob amaso me arvitsi rodem teapirevt amis არც ჯერათ მართლა რომ გამოვა და იტყვის რომ მე ამას არ ვთმობო, არ ვიცი, მაგრამ მე მგონი საკმარისი წინაპირობები არსებობს უკვე. ა მე მგონი უკვე არსებობს. მალე წამოვიკიდე. ა და მოდით ეს სუბუქი კაც გაუშვა ძალიან მალე და მე დარწმუნებული ვარ იმაში რომ თქვენ დღესაც არსებობს უკვე საკმარისი წინაპირობები იმისთვის რომ დღეს თქვენ თქვათ ღიად რომ ეს ხელისუფალი და ეს პირველი პირი არ იტყვის იმას რომ ის არაპირებს არაფრის დათმობას. თქვენ თქვას თქვენ ულაპარაკობთ მის სათქმელს. მე მისი ქმედებები, მისი ხელისუფლებაში ყოფნის ფელი რა ვიცი როგორი ხართ ისტორია და იმას რაცაც ვუყურებ ყოველ დღე მარწმუნებს იმაში რომ ეს ადამიანი არა ავტოკრატი და არც ერთი ავტოკრატი იმისა მართველი არ გამოდის და არ ამბობს რომ მე ეხლა მივდივარ. ამიტომ სწორედ ეს არის რაც ჯერ კიდე 16 თებერვალს სოზარ სუბარმა ქართული პარტიის თავმჯდომარემ გააკეთა ესეთი განცხადება. ჩვენ გვჭირდება თანხმობა, ჩვენ გვჭირდება საზოგადოების, ჩვენ გვჭირდება ჩვენი ხალხის, ჩვენი მოქალაქეების ნება რომ დავამთავროთ ეს ავტოკრატული რეჟიმი და ჩვენ სწორედ ამიტომ ვიწყებთ აქციებს რომ მივიდეთ ყველა ოჯახში, ყველა ადამიანს ვუთხრათ ის რომ ყველა ადამიანის
camuhatul ne bani știu la vânia. Culminația e bai magazie bine. Cei nu da vasulept am chelit cu plecă. Argi individualul regim ze mi dihar tu ara mola para câbis. Moclen gătuit. Ara urbiani expoziție are certiani. Sati tau. Atunci. Ti dihanie ce am o calibre bolivarte. Iși ai tășuri scădăcire sored. Cei nu ce am o calibre bam da ertobam gamoițuia. Me visurubdi cei un coleg ebtan tânem șomlobaz visurubdi imasrom. Საზოგადოებრივი აქციები ჩატარდეს და ამ აქციების მოთხოვნად გაჩნდეს სამართლიანი არჩევნები. Მე მაინც ჩემაზე ვრჩები. Ჩვენ აუცილებლად გავალთ საზოგადოებაში და მოვიპოვებ საზოგადოების მხარდაჭერად. Dar როგორც კი საზოგადოების და საერთაშორისო მხარდაჭერა დაემთხვა ერთმანეთს, მაშინ დღეს დასრულდება საქმე. ბატონკობა, თუ კი ხელისუფლება გაჯიოთდება და მოითხოვს ინდივიდუალურ რეჟიმში მოლაპარაკებაზე გადასვლას, თქვენ რა სიზამთ ამ შემთხვევაში? თუ არას ამბობთ, ესე იგი მოლაპარაკება დასრულებულია. უკაცრავად. Modit pacte pe tuisa. Ჩვენ და Hillary Clinton-ი ვამბობთ რომ მოლაპარაკებების პროცესი ძნელდება. Ჯანმა კავშირი გაიხადეთ Hillary Clinton-ს. Ну, გაგვიხდა თვითონ ახლა ჩვენ. Ну, ახლა თვითონ მოიზრუა თქვენს განს. Ახლა ახლა. Сазло მოთხარ მას ხარ გაგმო, ფრიტებს ხარ გაგმოსხავს მეტი რა ქნეს. Да არსებობს პოზიცია, რომ მოლაპარაკება უნდა გაგრძელდეს და დასრულდეს შედეგით, რომელიც გამოიწვევს ხელისუფლების დემოკრატიულად ცვლილებას. Ეს არის ციტირება მისი სიტყვის. Ამ დროს ხელისუფლება და სამწუხარო ჩვენი კოლეგებიც ოპოზიციონერები აცხადებენ, რომ მოლაპარაკებები დასრულდა. Nu, ჩვენ da Hillary Clinton, ჩვენ ჩვენ აზრზე, ჩვენი კოლეგები ჩვენ თავს. Კარგით, გასაგებია. Ჩვენ ხალხის გვერდზე ვართ. Კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა სამწუხაროდ ჩვენ დრო ამოიწურა, ჩვენ ველოდებით 9 მაისს და ველოდებით მაისის ბოლოს, როდესაც რაღაც გაიგვა, როგორც ჩვენ სოფო ხორკვანი კომპატავითაშვილი ჩვენი გადაცემის სტუმრები, მადლობთ რომ მობძანდით და მიიღეთ ჩვენს გადაცემაში მონაწილეობა ზუსტად 9 საათზე. Თქვენ ველოდებით მაესტროს ახალი ამბები ირაკლი ჩიხლაძესთან ერთად 10 საათზე პირდაპირ საუბარი და ეს თემა გაგრძელდება პირდაპირ საუბარში ეკაბერძის სტუმრები იქნებიან. Ეროსი კიწმარიშვილი ირაკლი ალასანი. Я мехвал 8 საათამდე გემშვიდობებით ნახვამდის.